შენი შრომა სიყვარულს იმსახურებს. ამას ჩემი მადლიერებით მიხვდები. მადლიერების გაკვეთილია ის, თუ როგორ ვაფასებ შენს შრომას და როგორ ვექცევი საკუთარ თავს შრომისას. შენი შრომა ზიან ამინში, ჩრდილში, ნეტარად ყოფნას გავს. საამოა და რთულად მისაღწევი. შენი შრომა უხილავია. როგორც სიყვარულის ჰანგები ჩვენი გონების მიღმა. შენ შინ ხარ, შენისეულ ტანისამოსში და ფიქრობ, ადგე, ტანთ მოისხა ჩვეული პერანგი და დაადგე შენი შრომისკენ მიმავალ გზას. მე მაია ვარ, სოფლად მცხოვრები ქალი. სამი შვილის დედა და დიესახლესი. მზის ამოსვლისას რომ იწყებ შრომას და მზის ჩასვლისას რომ ამთავრებ. მთელი დღის განმავლობაში რომ ერთი წუთით არ გინდა რომ გაჩერდე და დაისვენო. იმიტომ რომ ძალიან ბევრი საქმე გაქვს გასაკეთებელი და გინდა რომ მზის ჩასვლამდე მოასწრო. ეს ჩემი ვარდები, ჩემი ცხოვრების ნაწილია და ძალიან მიხარია, რომ ესენი ჩემთან ცხოვრობენ. უბრალოდ მაბედნიერებს აქვს ბაღში მუშაობა. მთელი დღის დაღლილობა, მთელი დღის ენერგია გამოცლილი თითქოს მავსებს ამ ენერგიით, ამ ძალით და ძალიან სიამოვნებს. როცა ცხოვრობს უფეში, ყველაფერი არის საჭირო და ყველაფერი გინდა ნატურალური როცა შეჭამო. და ჩვენ სოფელში მცხოვრები ქალები არ ვართ ბაზარზე დამოკიდებული. უხილავი შრომა არის ქალისთვის ეს ყველაფერი, ძალიან დამღლელი და იმით ხარ დაკავებული, რომ რაღაცა გააკეთო. აი, უსაქმურად არიშდე. და ამ ყველაფერს თითქოს ვინმე გავალდებულებს კი არა, შენი ხალისი და შენი სურვილით აკეთებ. გინდა რომ გააკეთო და გინდა რომ შენი ხელით მოყვანილი ყველაფერი ყველას და ყველაფერი ასიამოვნო.